როგორ დავგეგმოთ ბიუჯეტი და სხვადასხვა ფაქტორების გათვალისწინებით გავალამაზოთ ჩვენი სივრცე ბინაში, აგარაკზე, ეზოში, ოფისში. Radio Imedis Dilis Arxis Etershia rubrika Mtsvan Rchevebi Eliso Kharchilavastan ertad. Ღია ეთერში დაგიბრუნდით Mtsvan Rchevebit Eliso Kharchilavastan ertad, რომელიც ყოველ ოთხ შაბათს ამ დროს გადის ეთერში და როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო თემი შემოგიერთით, ურბანული ლანდშაფტური არქიტექტურა, თბილისის ძველი და ახალი ლანდშაფტური განაშენიანების საკითხები, მათი შედარება, ანალიზი, რა არის ლანდშაფტის არქიტექტურა, რა ძირითადი თემები აქტუალური დღეს ამ მიმართულებით. მოკლედ ამ საკითხებზე გვესაუბრება ჩვენი სტუმარი დიზაინერი მაცა ცუკვინიკაძე, თანაწამყვანი ელისო ხარჩილავა, ქალბატონებო, მოგესალმებით, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. ელისო, მადლობა რომ ამ საინტერესო თემით არაჩვეულებრივ ქალბატონთან ერთად შემოგვიერთდით და თემაც მართლა ძალზედ აქტუალურია და დავიწყოთ. დილამშვიდობის, მე მოხარული ვარ, ჩემი დღევანდელი სტუმარი არის ქალბატონი მანცაცო, რომელმაც აი ძალიან დიდი შრომა გაწია და კარგად აქვს ჩამოყალიბებული თუ რას ნიშნავს ეს მიმართულება. და მე დღეს უბრალოდ მინდა ამ თემაზე გავამახვილოთ ყურადღება მანცაცო, რომ ჩვენ მსმენელებსაც და ჩვენთვისაც საინტერესო არის, იმიტომ რომ ძირითადად როგორც ასეთი, ხო, აი რა არის ეს ლანდშაფტური არქიტექტურა? რა იყო, რა გვაქვს და რაში ხედავთ თქვენ მომავალს? თუ ეს თემები გავშალოთ. კი, შევეცდები არ ვინერვიულო და მოგახსენოთ ამის თაობაზე. მოგესალმებით ყველას. დავიწყოთ მაშინ თავიდან რეზუმესავით, რა არის ლანდშაფტი, რა არის ლანდშაფტის არქიტექტურა. ლანდშაფტი ეს არის ტერიტორია, სივრცე, მისი იერსახე, რომელიც დროთა განმავლობაში იცვლება გარემო ფაქტორებისა და ადამიანის ზემოქმედების შედეგად. თავად ლანდშაფტური არქიტექტურა წარმოადგენს, ეს არის გარემოს გეგმარების ხელოვნება, ამ სივრცის გეგმარების ხელოვნება. ეს არის არქიტექტურის დარგი, რომელიც დაკავშირებულია ბევრ მეცნიერებასთან და საბუნებისმეტყველო მეცნიერებებთან, ხელოვნების დარგებთან, ფერწერასთან, ქანდაკებასთან, ეკოლოგიასთან, ინჟინერიასთან, ძალიან მრავლისმომცველი და ძალიან საინტერესო და ისეთი მრავალფეროვანი პროფესია. ხო, ესეთი ცალკე თემა არ არის, ასე თქვა, და სპეციალობა არ არის, რაღაცა განკენებული. ეს არის აი სრული კომპლექსი. ბრავო, ფუნქციური სპეციალობა, რომელიც ემსახურება ადამიანის ჯანმრთელობის გაუმჯობესებას, გარემოს გაუმჯობესებას. ყველა საზოგადოებაში ლანდშაფტის არქიტექტორების დანიშნულება ეს არის გარემოს დაცვა, ადგილობრივი ლანდშაფტების შენარჩუნება, მართვა და მათი განვითარება და გეგმარება, სივრცული და რეგიონული გეგმარება. ლანდშაფტური პროექტის ძირითადი პრინციპებზე თუ შეიძლება 2000 წელს როგორ ჩამოყალიბდა ეს ჩვენთან და რა ხდება ამ საკითხებში? მიღებული იქნა კონვენცია, ეს არის საერთაშორისო სამართლებრივი დოკუმენტი, ფლორენციაში მოიწერა ევროპის საბჭოს ქვეყნების მიერ ამ კონვენციას, რომელიც გულისხმობს გარემოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვას, მის მართვას, განვითარებას, დაგეგმარებას. თვითონ ლანდშაფტური პროექტი უპირველეს ყოვლისა უნდა ითვალისწინებდეს გარემოს დაცვის პრინციპებს. მსოფლიოში დღეს უმნიშვნელოვანესი თემებია კლიმატის ცვლილება, ბიომრავალფეროვნება, ეკოსისტემების განვითარება და ლანდშაფტური პროექტიც აი ამ თემებზე უნდა იყოს ფოკუსირებული და კულტურული ლანდშაფტის მიმართულებით უნდა ანვითარებდეს თავის პროექტს. კი, ჩაგეკითხებით აქ. ანუ ეს ეხლა თქვენ რაც თქვით, ქალბატონო მაჩაჩო, ეს საერთოდ ურბანულ საკითხებსაც და კერძო საკითხებსაც ეხებათ თუ თქვენ? რა საკვირველია ეს? ზოგადი თემა არის, რომელიც ურბანული მიმართულებით იძენს აი ესეთ ხასიათს. ანუ ლანდშაფტის არქიტექტორებმა მუდმივად უნდა შესთავაზონ თავიანთი ხედვა ურბანისტებს და მათთან ერთად მიიღონ მონაწილეობა ქალაქის სივრცით განვითარებაში, ქალაქგეგმარებით პროცესებში. ქალბატონო მაცაცო, ჩაგეკითხებით, რაც შეეხება თბილისს და თბილისის არქიტექტურას, ანუ
Landschaftii, să cumot carg, da, este landschaftul care tăvseba, armindero, rămas să scoat armini gamovi, că nu mai înțe, mă gândesc istoria, ha, formulire, ba, da, este landschaftii, da, gemare, ba, da, gândește, da, ba, nu, ide că să cu trebuie să aș să adlev, știu un scalax, da, e zic că mai interesant, să trăce, ha, ba, zvils, da, ahals, da, ușa tușile, ba, paralelis cât are, ba, dreșu pro, rami martule, ba, actualuri, rășei tuala, da, zic că trebuie, tuali gădeva, la tu sop plus cu acala caps, anu tendinția site gen medis. Faptul erau trei spili si tau si landschaft is designit, ani lamazia. Manziligo, or ezus sigrdzes aghematebodan da shesabamisat rcheboda saxleb shoris manzili mtvane sirtsebisvis amis natlad aris ara ara es saubaria 19 saukuneze adreul periodchi ai grafi voronsovis periodidan moqolebuli upro adre ki iqo vakhushti batonishvilis rukebit moqodebuli samepo sadedoplo baghebi romelits shemdgomshi გაუქმდა აი ყოფილი ბოტანიკური ბაღის ტერიტორიაზე. Ეს ბაღები შემდგომში 12 ბაღი ჩამოყალიბდა ამ მეფის რუსეთის პერიოდში პლეხანოვის ტერიტორიაზე. Აქედან ახლა შემორჩენილია 3 არტოს ბაღი, მუშთაიდი და ილიას ბაღი ქვია ახლა მე მგონი ბევრჯერ შეიცვალა სახელი. Ეს კულტურული ლანდშაფტი ის რღვევა წავიდა მერე საბჭოთა პერიოდში ბერიას დროს ეს კულტურული ლანდშაფტების მიმართულება შეიცვალა სწორხაზოვანი განვითარებით განაშენიანება მოხდა მთაწმინდის ფერდობის მტკვრის სანაპიროების ხეივნების უფრო მასიური გამწვანებები წავიდა ამ პერიოდში რაც ყველაზე გამწვანებული მე მგონი ძველ საბჭოთა კავშირში საქართველო ითვლებოდა ამაზე მუშაობდა ბოტანიკის ინსტიტუტი, თუ არ ვცდები, ნიკო კეცხოველის პერიოდია ეს მისი ხელმძღვანელობით, შეირჩა თბილისის კლიმატისთვის ასობით ხემცენარე, არაჩვეულებრივი ხეები, დიდი ვარჯით, მაღალი ტანით, ეს ჭადრები, კედრები, ნეკერჩხლის სახეობები, ფიჭვები, ძალიან ისეთი სახეობები, მცენარეებისა, რომელიც თბილისის კულტურულ მემკვიდრეობას და მის არქიტექტურულ იერსახეს აძლიერებს. ზოგადად ლანდშაფტის არქიტექტურა მნიშვნელოვანია ძალიან, რომ აი ამ ეს მიმართულება ქონდეს, რომ იყოს ურბანულ ქსოვილში ინტეგრირებული და არ იყოს ხას უსვამდეს მის არქიტექტურულ ღირებულებას, კულტურულ მემკვიდრეობას, ისტორიულ მეხსიერებას, ვინდა დიოდა ქალაქში, პატივს უნდა სცემდეს ქალაქის ისტორიულ იერსახეს და აძლიერებდეს მის ღირებულებას. Რასაკვირველია, ეს რაღაცა ერთიანად უნდა განიხილებოდეს არქიტექტურასთან ერთად. Ესეთი წვეტა არ უნდა იყოს, ახლა ყველაფერს ხას ვერ გადაუსვამთ და ეს რაღაცა წარსულიდან რაც არის კარგი, მაქსიმალურად უნდა იყოს შენარჩუნებული. Რა არის წარსულიდან კარგი, რა არის შენარჩუნებული და ახალი ტენდენციები როგორია? ზოგადად ტენდენცია არის შენარჩუნებადი განახლება. Ანუ დღეს მსოფლიო ტენდენციაში არის რომ შენარჩუნდეს ძველი და მიიღოს ახალი მიმართულება და განვითარდეს ახალი მიმართულებით
ესეთი პრინციპები არის დღეს ლანდშაფტურ პროექტს მოეთხოვება რომ კონდეს მდგრადი მიმართულებები რას ნიშნავს ეს მდგრადი მიმართულებები ენერგორესურსების ეფექტური გამოყენება წყლის მზის ენერგიების გამოყენება ინოვაციური მასალების დანერგვა ინფრასტრუქტურაში მეორადი მასალების გამოყენება რაღაც წრიულ ეკონომიკაზეა საუბარი რომელიც გულისხმობს არა პირველი ხარისხის მასალების გამოყენებას რესურსის გამოყენებას არამედ უკვე არსებულის გამოყენება რომ ეს ეკონომიურად იყოს უფრო მომგებიანი გარემოს დაცვის საკითხებისთვის მნიშვნელოვანია ეკოსისტემების შექმნა, ბიომრავალფეროვნების შექმნა, აქ იგულისხმება კვებითი ეკოსისტემების და კვებითი ჯაჭვის აღდგენა ბუნებაში, ეს მწვანე საფარი წარმოადგენს ცოცხალი ორგანიზმების თავშესაფარს და ძალიან მნიშვნელოვანია რომ შეიქმნას ეს კვებითი ჯაჭვი, პროდუცენტი, რედუცენტი, მწერები, ზამთარში ცხოველები. ეს უნდა იყოს ურბანულ კონტექსტში განხილული, ურბანულ სტრეს და გარემო ფაქტორებს უნდა უძლებდეს დღევანდელი ლანდშაფტური პროექტი, გათვალისწინებული უნდა იყოს ინკლუზიურობა აუცილებლად, სამართლიანობა, უსაფრთხო გადაადგილება ადამიანების. ეს ყველას უფლება არის, ანუ მოქალაქეების არ აქვს მნიშვნელობა. სოციალური, ყველა სოციალური ფენის, ყველა ინტერესების ადამიანისთვის უნდა იყოს მოხერხებული გადაადგილება და უსაფრთხოება. ხო, ჩვენთან სამწუხაროდ არის ისეთი, რომ ადამიანები სახლში არიან, ხო, ჩაგედილი და ამათ უნდა ქონდეთ გასვლის უფლება. ყველას უბრალდება. Ну, ადამიანი არის სოციალური არსება, რომელსაც ჭირდება სამსახურის და სახლის გარდა სხვა ადამიანებთან ურთიერთობა, განტვირთვა ურბანული ცხოვრებისგან და შესაბამისად საჭიროა უფრო ბევრი მწვანე სკვერის და მოედნის და საზოგადოებრივი სივრცის შექმნა, რათა ქალაქი იყოს ჯანსაღი. ანუ ქალაქი საზოგადოება ქმნის ლანდშაფტს, ქალაქს და ქალაქი ქმნის საზოგადოებას. აი ესეთი ურთიერთკავშირია. ავტომატიზო, რაც შეეხება ამ პროფესიას, რამდენად განახლებადია? მუდმივად რასაკვირველია, ევროპაში ეს ტენდენციები მძლავრია, ეკოლოგიური, ბიომრავალფეროვნების თვალსაზრისით განვითარებადია, იმდენად რამდენადაც ეს ეკოლოგიური პრობლემა დგას დღეს მსოფლიოს წინაშე, კლიმატის ცვლილება და უნდა მოხდეს საქართველოშიც. საქართველოს შეუერთდა ამ კონვენციას სხვათა შორის, რომელიც ითვალისწინებს ამ გარემოს დაცვით მექანიზმებს და უნდა შეიქმნას ლანდშაფტის პოლიტიკა, მიმართულება, რომ ეს არისრულებოდეს შემდეგ პოლიტიკური ხელისუფლებების ცვლასთან ერთად, ერთიანი მიმართულება უნდა ჩამოყალიბდეს. და იქნება ეს ქალაქისთვის უფრო მიზანშეწონილი. ისიც რა, მაინტერესებს, აი თქვენ თქვით, ერთიანი მიმართულება უნდა ჩამოყალიბდეს და ეს მიმართულება უცვლელი უნდა იყოს, ხო შეიძლება უბრალოდ მოიტანოს და უშვას. მსოფლიო გამოწვევებს უნდა მოძნება და ახალი გამოწვევა წამოდა, შეიძლება რაღაც სიახლე შემოვიდეს. ხო თუ მთავარი ხაზია. სიახლე, მთავარი ხაზი ეს არის მოუსმინოთ ბუნებას, აი ეს ნაკლები ნახშირბადის გამოყოფა მოხდეს, ინტეგრაცია მოხდეს საზოგადოებრივი სივრცეებისა ქალაქში. ეს ხაზი არის ბიომრავალფეროვნების შექმნა, კვებითი ჯაჭვის შექმნა, ეკოსისტემების განვითარება, აი ამაზე არის დღესდღეობით ლანდშაფტი ორიენტირებული მსოფლიოშიც და ევროპაში. აი ზუსტად ამ კონფერენციის მიხედვით არის ეს ვალდებულებაში უკვე სამშენებლო კომპანიებსაც დაეკისრათ ეს ვალდებულება. კორპუსი იქამდე არ ჩაბარდება, თუ ეს გამწვანების პროექტი არ წარადგინა, რაც არ იყო ადრე. გაიგეთ, ესეც უკვე ჩვენ ვნახავთ მალე ამის დადებით მახასიათებლებსაც, რომელიც უკვე ეს კორპუსები რო ჩაბარდება, აუცილებლად ექნება თავისი გამწვანებაც და ეს გამწვანება გამოითვლება საერთო ფართიდან გამომდინარე.
არის ამისი სპეციალური კოეფიციენტი არის გამწვანების კოეფიციენტი დღესდღეობით არის ესეთი უნდა დააკმაყოფილო ეს კოეფიციენტი და საინტერესო იქნება ახლა ну რაც აშენდა იმას უკვე ჩვენ ვერაფერს ვერ გავუკეთებთ მაგრამ 2018 წლიდან მალე იქნება ამისი დადებითი ფაქტორებიც ასე ინვესტორების და საზოგადოებრივი ინტერესების დაპირისპირება ყოველთვის არის და სახელმწიფო ვალდებულია რომ იყოს რაღაცნაირად არბიტრის როლში, რომ მოხდეს სამართლიანი გადაწყვეტილებები. დღეს ერთადერთი დოკუმენტი, რომელიც ჩვენ მწვანე სივრცეების შესახებ გვაძლევს ინფორმაციას, ზოგადად ურბანული განვითარების და შესაბამისად მწვანე არეალების, ეს არის მიწათმოქმედების გეგმა, გენგეგმა, რომლის მიხედვითაც ეს კოეფიციენტი, გამწვანების კოეფიციენტი 2030 წელს უნდა აღწევდეს ერთულ მოსახლეზე 10 კვადრატულ მეტრს, რაც არ არის საკმარისი ევროპული სტანდარტით ევროპაში, ეს არის ეს რიცხვი არის ერთ სულ მოსახლეზე 20 კვადრატულ მეტრზე ასული, ხოლო ჩრდილოეთის ქვეყნები ძალიან ლიდერობენ ამ საკითხში, სკანდინავიის ქვეყნები, ნორვეგია, შვედეთი, დანია, იქ ეს კოეფიციენტი არის 65 კვადრატული მეტრი ზოგიერთ ქალაქში და ზოგიერთ ქალაქში უფრო მეტიც ეს მონაცემი. ეხლა ჩვენთან როგორ არის? მე ციფრებითაც შემიძლია თავისუფლად ვისაუბრო. 100 კვადრატზე 5 ხე უნდა იყოს მაქსიმუმ და ეს 5 ხე არის მოზარდის არ არის ცოტა. 3 მეტრა ნახევრია. არ არის ცოტა. მაგასაც ზუსტად ეხლა ქალბატონი მაცაც. მე უფრო მე უფრო არ მომწონს დღევანდელი ტენდენცია გამწვანების. ძალიან კარგია რომ ქალაქი მწვანდება და ეს მშვენიერი რამ არის. უბრალოდ ერთფეროვნება მაწუხებს ამ გამწვანების ტენდენციების თითქოს ერთი ხელის შექმნილია ეს ამაზე მუშაობდა ბოტანიკის ინსტიტუტში მეცნიერთანამშრომლები მთელი გუნდი რომ შექმნილიყო სხვადასხვა ტიპის ლანდშაფტი ერთ კონტექსტში უნდა განიხილებოდეს ეს რასაკვირველია მაგრამ ლანდშაფტი თვითონ არის პეიზაჟის ხელოვნება ის არ უნდა იყოს მოსაწყენი ის უნდა იყოს მრავალფეროვანი და თემატიკური პრომოტივი შესასრულებელი გასაკეთებელი რასაკვირველია აი ამას ვხედავ ამ დამოკიდებულებას რაც ჩემთვის არის ძალიან თვალშისაცემი ხანდახან გავბრაზდები დავწერ ფეისბუქზე სტატუსს ზოგს მოეწონება ზოგს არ მოეწონება ანება მაგრამ ეს შენიშვნები მე მაქვს შესაბამის როგორც მოქალაქეს ყოველას გვაქვს ჩვენ ეს ვალდებულება რომ ჩვენი აზრი მუნიციპალიტეტთან ნამდვილად მაგრამ არის ადგილები რომელიც მომწონს არის ადგილები რომელიც არის ძალიან კარიკატურული ყველგან არის ახლა რატომ ყავს დარგული ფორმირებული ბუჩქები შტამბოვანი ბუჩქები საშუალო სიმაღლის ხეები ეს არის რატომ ყავს გამეორებული ბევრ პარკში ხეივნებში გაჩერებებზე არის ძალიან ტენდენციური და ძალიან მოსაწყენი ჩემთვის. ანუ ძირითადი აქცენტი ხა ჩვენ აზედა ვსაუბრობთ ხო ჩვენ გვაძლევს ჩვენი ეკოლოგიური მდგომარეობა, ჩვენი რელიეფი, ჩვენი გარემო პირობები, რომ მრავალფეროვნება იყოს თბილისში, თუნდაც თბილისში და თბილისის შემოგარენში, ხო? არ უნდა იყოს აქცენტირებული მარტო მარადმწვანეებზე. როგორც ეკოლოგიურობაზე ვისაუბრეთ, ხო? აკო ეს ჯაჭვი არ უნდა დაიღოს, ეს მარადმწვანე უნდა იყოს შენარჩუნებული ფოთლოვანი ეს საჭიროა ეს შემოდგომის ეფექტი, გაზაფხულის ეფექტი, ზაფხულის ეფექტი, ა ეს ეფექტურობა რატომაც არა, როცა ამის ეს პოპულარულ ენაზე რო თქვა ფერები გვაკლია. ფერთა პალიტრა გვაკლია. ეს გარდა ერთფეროვნება, აი რაღაც ესეთი საშუალო სიმაღლის ხე, ბუჩქი, სტორხაზოვნად დარგული, მე პირადად მაგონებს ძველი ფრანგული ბაღების ბოსკეტებს და ტოპიარებს, აი ეს შტამბოვანი ფორმები, მუდმივად ჭირდება მოვლა, ძალიან მაღალ ბიუჯეტურია თვითონ მცენარეც, მისი მოვლა, დღევანდელი მსოფლიო გადასულია უფრო ბუნებრივ საკითხებზე, ნატურალისტურ თესვაზე, რომ უფრო გახანგრძლივდეს ეფექტი იყოს მრავალფეროვანი ბიუჯეტურადაც უფრო ხო ამ სცენარებს რასაც ახლა მაცაც საუბრობს ხო თავისუფლება ის ეკონომიურად რომ გამოვიდეს ეს ყველაფერი თუნდაც ეს ქალაქი და ალბათ გემოვნებაზე დაობენ თუ არ დაობენ რასაკვირველია კი მაგრამ ეს თვალსაჩინო აი მაგრამ პრაქტიკული თვალსაზრისით შეგაწყვეტინებთ უკაცრავად ანუ რა შეეხება ხო ბიუჯეტს ბიუჯეტურად უფრო ეკონომიურია გაძლევთ ხო ძალიან მაღალ ბიუჯეტი
ფოლკლორული ნარგაობები ირკვება, რომელიც შეიძლება თავისუფლად ჩაანაცვლდეს სხვა მნიშვნელოვანი მცენარე. Კარგით და მინდა პოზიტიური ნოტით დავასრულოთ ჩვენი ეთერი, რას დაამატებდით? Დავამატებდი იმას, რომ ჩვენც სამართლიანად შევუერთდეთ იმ ტენდენციებს, რაც არის მსოფლიოში, გავხადოთ ჰუმანური ჩვენი ლანდშაფტური მიმართულება. მნიშვნელოვანია საზოგადოებისთვის იყოს ეს შექმნილი, იმიტომ რომ ფუნქციონალური უნდა იყოს. ადამიანმა გარიყულად არ იქნოს თავი თავის ქალაქიდან. ეს არის ერთიანი ორგანიზმი, ქალაქი არ არის ესე ცალკე არქიტექტურა, ცალკე ადამიანი, ერთიანი ორგანიზმი და საზოგადოების და ქალაქის დემოკრატიულობას უნდა შეუქმნას საფუძველი ლანდშაფტურმა არქიტექტურა. ძალიან დიდი მადლობა, ისე თქვენ სხვა დაამატებდით რომ ეს. მე ვეთანხმები მაცაცოს აბსოლუტურად, ჩვენ გული შეგვტკივა ამ ყველაფერს, რასაც ვხედავთ, როგორც დადებით, ისე უარყოფითად არ შეიძლება ყველაფერი მოგწონდეს, ხო? და საინტერესო იქნებოდა ამ თვალსაზრისით, რომ ცოტა სპეციალისტებსაც რომ დაგვეკითხა. გისურამოვნებით კონსულტანტად მივიღებდი მონაწილეობას. ბატონო, გისურვებთ წარმატებებს. ძალიან დიდი მადლობა ასეთი საინტერესო საუბრისთვის. ელისო, მადლობა, ეს იყო გადაცემა მწვანე რჩევები ელისო ხარჩილავასთან ერთად. Მე კვლავ მალე დაგიბრუნდებით. მადლობა, ძალიან ნერვიული.